ალო, გამარჯობათ. თქვენი დანარეკი იყო, ესე იგი, iPhone-დან ამოვიღეთ კარტა, ჩემ ტელეფონში გადავდებით, ხო, თქვენ დაკარგეთ. ვაიმე, ხო, როგორ გამოხარე? წარმოგდგენი არა, როგორ გამოხარე? აი, დაიხარე. პატრონს მოგცეთ და ელაპარაკეთ. კარგი. კარგი, დიახ. მოკლედ, აი, თვითონ ნახეთ, ისა გზაზე ეგდო, შუა გზაზე თქვენი iPhone 11-ია, მე მგონი, ეს უარს თები და ანუ ეკრანი აქვს დაზიანებული და ვაკეში ვარ. კაი, ეკრანი არა უშავს, თანო ვეშავინებს. იცით. ვაკეში ვარ, აი, ლოკალინოსთან, იცით, არა, აი, გვალბახთან. გვალბახთან. კაი, ეხა მოვა და ის ხუთმე ბუჩი. ოკეი, კაი, თაქ ვარ ლოკალინოსთან, კარგი. აბა, კარგი, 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 კარგი. ოკეი, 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 ოკეი. ოკეი.